მე მოვკვდი ცაში მფრინავი ცოცხალი მერცხლის ყურებისას. მაშა სადამე იყო გაზაფხული. არა თებერვალი, არა ნოემბერი, არამედ იყო დედამოტყნული აპრილის შუა რიცხვები. ვენებში სისხლი ისევ მიჩქებდა, სანამ მიპოვეს ალბათ. ჩემი ცხედარი უახლოესი ეკლესიის შუაგულში დააყუდეს და სიცილით კვდებოდნენ ჩემს გადაპარსულ თავსა და ვენებზე. და როგორც ჩემი აც გარდაცვლილი მეგობარი იტყოდა, არც იფიქროთ, რომ თავი მოვიკალე. მე შენში გავახილე თვალები და ჩემი შესაძლებლობებიც. შენ მე მეკუთვნი. და მაშა სადამე დედამოტყნული აპრილის შუა რიცხვებია. არა თებერვალი, არა ნოემბერი, გაზაფხულია და მე ვკვდები ცაში მფრინავი ცოცხალი მერცხლის ყურებისას.